Ქვენ უყურებთ მეცხრე არც ხრასაზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. წერილი საპატიმროდან ქსნის ციხის მაღალჩინოსნებს პატიმარი გაუპატიურებასა და წამებაში ადანაშაულებს. პატიმარი, რომლის გვარსაც შეგნებულად არ ვასახელებთ, სასწრაფოდ ითხოვს დახმარებას და ხელკეთით გაუპატიურებაში ბრალ საპატიმრო სხვა თანამშრომლებთან ერთად დირექტორსაც ცდებს. ჩემი მხრიდან ამგვარების გახმოვანება თავგან წირვის ტოლფასი აწერს პატიმარი, რომელსაც დაემუქნენ, რომ თუ ამ ამბავს გაახმაურებდა, მას ვეღარავინ უშველდა. უფლება დამცველები პატიმრის სასწრაფოდ სხვა საპრობლემებში გადაყვანას ითხოვენ. Патимрис Церилис მიღებისთანავე ორგანიზაცია სოლიდარობა უკანონო პატიმრების წევრი ადვოკატი ლადო მაჭერაშვილი ქსნის მე-15 საპყრობილეში წერილის ავტორს შეხვდა. მსჯავრდებულმა დაუდასტურა, რომ წერილი ნამდვილად მისი დაწერილი იყო და ამბავის გახმაურება და საქმეში უფლება დამცველების ჩართვა ითხოვა. შეხვედრისას მსჯავრდებული იყო ძალიან დადგუნული, იგი ერიდებოდა კამერებთან საუბარს, ანუ ღიად ვერ საუბრობდა იმ თემებზე, თქვა, რისი გადმოცემა ჩემთვის სურდა, იყო ძალიან დაძაბული. Წერილი 2012 წლის 24 თებერვლითაა დათარიღებული. როგორც პატიმარმა ადვოკატს აცნობა, მან აქამდე ციხიდან წერილის გამოგზავნა ვერ შეძლო. პატიმარი კონკრეტულად ასახელებს ციხის მმართველებს, რომლებიც მის გაუპატიურებას ესწრებოდნენ, მათ შორის ქსნის ციხის უფროს შოთა თოლორდავას. ფაქტი, რომელიც ჩემს მიმართ ჩაიდინეს, არანაირი ადამიანური ღირსების საზღვრებში არ თავსდება. კერძოდ, იქ მყოფმა პიროვნებებმა ამ არაადამიანური ცემის შემდეგ ეგრეთ წოდებული დუბინკით მოახდინეს ჩემი გაუპატიურება და თან დამემუქნენ, თუ ამ ამბავს გავახმაურებდი, ჩემს სიცოცხლეს საფრთხე დაემუქრებოდა და ვეღარ მიშველი და ვეღარავინ. მოგახსენებთ, რომ ამ დაწესებულების მმართველებს ესენი არიან: ამ დაწესებულების დირექტორი შოთა თოლორდავა, რომლებიც უშუალოდ მონაწილეობდნენ ამ ყველაფერში. მოგვიანებით ადვოკატი ლადო მაჭერაშვილი ავრცელებს ინფორმაციას, რომ მას ციხიდან მამაკაცმა დაურეკა. თავი წერილის ავტორად წარუდგინა და წერილში მოთხრობილი უარყო. პიროვნებამ დამირეკა, რომელმაც მთხოვა, რომ აბსოლუტურად შემეჩერებინა ყველა ქმედება, ანუ აღარ მიმემართა აღარც საჩივრით პროკურატურისთვის, აღარც სასჯელაღსრულების სამინისტროსთვის. მე ეჭვი მაქვს, რომ ეს იყო ზემოქმედები და იძულებით განხორციელებული ზარი. სახალხო დამცველის წარმომადგენლები მათი პრესამსახურის ცნობით ქსნის საპყრობილეში დილიდანვე გაემგზავრნენ, თუმცა ამდრომდე ისინი კომენტარს არ აკეთებენ. სასჯელაღსრულების სამინისტრომ კი ამ საკითხთან დაკავშირებით განცხადება გამოაქვეყნა. ზოგიერთი პოლიტიკური სუბიექტი სასჯელაღსრულების სისტემასთან დაკავშირებით შეგნებულად ავრცელებს თრუ ინფორმაციას საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მიზნით, რომელიც შეურაცხყოფს როგორც პენიტენციური სისტემის მოხელეებს, ასევე ბრალდებულებს და მსჯავრდებულებს. წერილის ავტორი პატიმარი დაახლოებით 5 წელია სასჯელს, ყაჩაღობის მუხლით იხდის და 14 წელი აქვს მსჯელი.